რა მიშას დრო ხალხო, რა მიშას დრო 10 საათია. გარეთ გაიხედეთ მზე, ყავა დალიეთ, ბანანი ჭამეთ აუცილებლად, იმიტომ რომ ბანანს რატო ჭამ, იცით? ყოველ დღე ვჭამ ერთ ბანანს. იმიტომ რომ ბანანი შეიცავს სეროტონინს, რაც ნიშნავს იმას, რომ ზოგადად იდეაში, როდესაც ანტიდეპრესანტებს გვინიშნავენ, რომ იცოდეთ, ამ ანტიდეპრესანტებს ნიშნავენ სეროტონინის გამო. იმიტომ რომ სეროტონინი არის იმ რეცეპტორების აღმდგენი, რომელიც ჩვენს ორგანიზმში, რომელსაც ჩვენს ორგანიზმში ბედნიერების შეგრძნება მოჰყავს. და ბანანში არის ბუნებრივი სეროტონინი, ანუ ზოგადად რო იცოდეთ, აი ამ ჩვენ რასაც გვინიშნავენ, მაგ ყველაფერს, ეს ყველაფერი ჩვენ შეგვიძლია რომ საჭმელში ვიპოვოთ და საკვებში ვიპოვოთ. აი მაგალითად, როდესაც მეტფორმინზე გველაპარაკებიან და ინსულინრეზისტენტობაზე. შესაბამისად, მოკლედ, იცოდეთ, რომ ჩვენ რა დანამატებსაც და რა მე ეხლა დანამატებზე ვარ და ზოგადად ვისაც შფოთვა გაწუხებთ და ვისაც ეს პრობლემა გაწუხებთ, იცოდეთ, რომ თქვენ შეგეძლიათ რომ სეროტონინის გამოწვევა ბუნებრივადაც შეგიძლიათ. მაგალითად, მათ შორის იმით, რომ მოიცადე ერთ წამით ეს უნდა დავსკრინო. სეროტონინს ივსებთ. ანუ ბედნიერების შეგრძნებას ივსებთ. ამიტომაც ყოველ დღე ერთი ბანანი იცოდეთ, რომ ჩემგან თქვენ ძალიან კარგი რჩევაა. ეხლა ვიღაცა გეტყვით, რომ კალორიულია, მაგრამ დამიჯერეთ, რომ გაცილებით უფრო შაქრიანი ყავა ბევრად უფრო მეტად კალორიულია ვიდრე ბანანი და ამიტომ რაღაცა მითებს არ დაუჯეროთ.